ყველაფერი დედა ვერ უძლებ, რა ვქნა. სამი შვილის მარტოხელა დედამ მომწერა Facebook-ზე, მითხრა, რომ ლოგინად არის ჩავარდნილი და ქირით ცხოვრობენ და ასევე გამომიგზავნა თავისი შვილის დაწერილი წერილები, რომელიც თოვლის ბაბუას მიწერა. ეხლა ეკლესიის ეზოში ვზივარ და მინდა რომ ერთად წავიკითხოთ, ვისაც სურვილი გექნებათ, კიდე დავეხმაროთ ოჯახს. გამარჯობა თოვლის ბაბუა, მე ვარ ვახო 9 წლის. იმედია ჩემი წერილი მოვა შენამდე, ჩემო თოვლის ბაბუა. მე ძალიან დიდი ოცნება მაქვს, მინდა გავხდე წარმატებული ფეხბურთელი, გავხდე და ჩემს დაიკოს და დედიკოს ოცნების სახლი უყიდო. ქირით სხვის სახლში აღარ ვიცხოვრებთ. ამ ოცნების ახდენას ვიცი ბევრი დრო უნდა, ასევე მინდა ჩემი დედიკო გამოჯანმრთელდეს თოვლის ბაბუა, მე მინდა მქონდეს საკუთარი ტელეფონი, დედა მეუბნება რომ პატარა ვარ და არ მჭირდება, მაგრამ ჩემს მეგობრებს და კლასელებს ხომ აქვთ. ასევე მინდა ტკბილეული და საჭმელის. კვარაცხელიას ფორმა თოვლის ბაბუა, თუ ვერ ამისრულებ, შენ რაც გინდა ის მომიტანე. ძალიან მიყვარხარ, შენი ვახო. იმედია წელს მაინც ამიხდენ ოცნებას. გამარჯობა თოვლის ბაბუა, მე ვარ ლელა 11 წლის. მე ყოველ წელს გიწერ წერილებს, მაგრამ არასდროს მოდის. ალბათ მე მჯერა რომ არსებობ და მინდა რომ კიდევ მოგწერო წელს. ჩემო თოვლის ბაბუა, ჩემი ყველაზე დიდი ოცნება ის არის რომ მქონდეს საკუთარი სახლი, მაგრამ ამ ოცნებას ასრულება არ უწერია. ამიტომ გთხოვ მომიტანე სალონის საკრავების ნაბორი, საბავშვო და ბევრი ტკბილეული, ან ბარბის სახლი. ძალიან მინდა მე მქონდეს დიდი ნაძვის ყე და ლამაზი ახალი წელი, ბარბარობა და ყველა დღე. მაპატიე თოვლის ბაბუა, ჩემი ბევრი სურვილები, ასევე მინდა სტიკერები და დღიურები. მიყვარხარ. შენი ლელა, იმედია წელს მაინც ამიხდენ ოცნებას. ნახვამდის თოვლის ბაბუა. გამარჯობა თოვლის ბაბუა, მე ლიზი ვარ 13 წლის. თოვლის ბაბუა, ჩემი ოცნებაა ის რომ ჩემს დედიკოს აღარ ქონდეს ნაღვლიანი თვალები, აღარ ტიროდეს და მე და ჩემი და-ძმანი ვცხოვრობდეთ თბილ სახლში, ბედნიერად, სულ ვოცნებობ. სოფელში საკუთარი სახლი ქონდეს, აღარ გვეშინოდეს ყოველი ქირის დღე აღარ იტანჯებოდეს დედა, ამაზე ვლოცულობ. იმედს არ ვკარგავ, რადგან დედიკო მითხრა რომ მუდამ გჯეროდეს სასწაულების და ოცნებების ახდენის რწმენა არ დავკარგო. და ამ რწმენით ვიძინებ და ვიღვიძებ. ეხლა კი ჩემი სურვილი ძალიან მიყვარს ხატვა და მინდა მქონდეს სახატავი დამა და სახატავი დაფა და ნაბორი. ასევე ვოცნებობ გიტარაზე, სიარულზე ამ ცეკვაზე, მაგრამ არ მაქვს არც ცეკვის ტანსაცმელი არ მაქვს. ვინც კიდე ამ სიკეთეში მიიღებთ მონაწილეობას და გადმორიცხავთ თანხას, ჩემს წიგნს, ახალ წიგნს დანთებულ სანთელს, ასევე სხვა წიგნებთან ერთად გადმოგცემთ საჩუქრად. დიდება უფალს, ვაკეთოთ კეთილი საქმე ერთად.